მოგესალმებით. მოგესალმებით. მესამე დღეა, რაც ყვითელი ავტობუსის მძღოლები გაიბიცნენ და თბილისში ავტობუსები არ მოძრაობს. ეს გამოწვეულია იმ ძიმე პირობებით, რომელიც მათ გააჩნდათ მთელი ამ წლების განმავლობაში და მათი მოთხოვნები მეტნაკლებად სამართლიანია. პირველი მათი მოთხოვნა არის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსის საკაკი ჯოხაძის თანამდებობიდან გადადგომა, რადგან მას დიდი წვლილი მიუძღვის იმ პრობლემების შექმნაში, რაც გააჩნია დღევანდელ შემთხვევაში მძღოლებს. მძღოლები გამოკვეთენ რამოდენიმე ძირითად პრობლემას. ერთი პრობლემა არის, პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ის, რომ არსებობს გენერალური ინსპექცია, რომლებიც მძღოლებს აჯარიმებენ, აი, ძალიან ისეთ შემთხვევებშიც კი, როგორიც არის სიგარეტის მოწევა, ან თუნდაც ჰალსტუხის არ გაკეთება. ან იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი რომ კვდებოდეს, არ აქვს მძღოლს უფლება კარები გაუღოს მას. ჯარიმის მინიმალური ოდენობა შეადგენს 50 ლარს და თვის ბოლოს დაახლოებით 40-50% ხელფასებისა მიდის ჯარიმის დაფარვაში. არ აქვს საშუალება ხშირ შემთხვევაში ავტობუსი გააჩერონ, იქ სადაც უნდა გააჩერონ, მაგალითისთვის გეტყვით კოლმეურნეობის მოედანზე, მათ უწევთ მეორე ან მესამე ზოლში გაჩერებას, რაც რაღა თქმა უნდა იწვევს მათ დაჯარიმებას და სხვა ტრანსპორტის საშუალებებისგან გულისხმობას. მძღოლების კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ იმ შემთხვევაში, თუ მათ გაუფუჭდათ ავტობუსი, ძირითადად მათივე გარაჟებში არ არის ავტობუსისთვის საჭირო საცდარი გონაწილები, ან ძალიან მცირე რაოდენობით არის. მძღოლები იძულებული არიან თვითონ იყიდონ თავისი ფულით ნაწილი, რადგან ავტობუსის გაჩერება ნიშნავს იმას, რომ იმ დღეს მათ ხელფასი არ ექნებათ. ჩვენ თვლით, რომ აუცილებელია სასწრაფოდ მოგვარდეს თბილისის მერიისაგან აღნიშნული პრობლემები, რადგან არავის ინტერესში არ შედის, რომ ეს გაფიცვები გაგრძელდეს, არც მძღოლების, არც ჩვენ თანამოქალაქეების, და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ ყველაზე დიდ პრობლემას ეს ფაქტი უქმნის სოციალურად დაუცველ ფენას, აგრეთვე სტუდენტებს, რადგან მოგეხსენებათ, ავტობუსები ყველაზე იაფი გადაადგილების საშუალება არის დღეს თბილისში. როგორც მახსოვს, ზოგი საერთოდ უფასოა.